არჩევნებამდე 24 დღით ადრე სპექტრი ქუჩაში ხალხთან მცირე გამოკითხვისთვის გავიდა. სესტაფონში პროფესიული სასწავლებლის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. საპრეზიდენტო არჩევნებამდე სამ კვირაზე მეტი დარჩა. 28 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობა ქვეყნის პირველ პირს აირჩევს. ამისათვის კი ცესკოს მონაცემებით 25 კანდიდატი იბრძოლებს. აპირებენ თუ არა საპრეზიდენტო არჩევნებზე მისვლას სესტაფონლები, იცნობენ თუ არა კანდიდატებს და აქვთ თუ არა ინფორმაცია მათ საარჩევნო პროგრამაზე. ტელეკომპანია არგოს საინფორმაციო გამოშვება სპექტრის გადამღებმა ჯგუფმა ამკითხვებით თანაქალაქელებს მიმართა. შემთხვევითი შერჩევის პრინციპით ჩატარებული გამოკითხვის მიხედვით გავარკვიეთ, რომ უმრავლესობა საპრეზიდენტო არჩევნებზე მისვლას აპირებს და გადაწყვეტილი აქვს ვის დაუჭერს მხარს. გამოკითხული მოქალაქეების დიდი ნაწილი არ იცნობს საპრეზიდენტო კანდიდატების საარჩევნო პროგრამას და სასურველ კანდიდატს დადებითი პიროვნული თვისებებით მისცემს ხმას. ცნობა ახლა ერთია დედაღა, ის რა ვიცი, ჩემი მეგობრები არც ერთი არ არიან და ამ ხანაგები დაუშვათ, მაგრამ პრესით ხო ვიცნობ, ტელევიზიით ვიცნობ. რა ვიცი, ყველაზე კარგი ალბათ ვაშაძე და მეორე ისა რაგვარია მაგის მერე რომ მოდის ზურაბიშვილი არ გამაგონოთ საერთოდ. ეკალი საერთოდ არ არის საქართველოსში გასაჩერებელი, მე თუ მკითხავ. მათ პროგრამაზე რა სიტყვით, რომელი იცით და რომელი მოგწონთ? რა ვიცი, ნახოთ როგორ გაამართლებს, ვინც მოვა. მე სალომე ზურაბიშვილს ავირჩევდი მაგალითად. პროგრამა თუ იცით? არა, არ გავცნობი ვარ, მაგრამ არ ჭირდება გაცნობას. გაცნობა პროგრამას, იმიტომ რომ ისეთი პარტიები მონაწილეობს იქ, რომელშიც დავშათ არ არის სანდო ის პარტიები იყვნენ ისინი პოლიტიკაში და არაფერი გაუკეთებია და დღესდღეობით ნახოთ სალომე ზურაბიშვილი არის განათლებული ადამიანი, აქ მაგას საკმაოდ გამოცდილება და მჯერა მისი. თუ გაქვთ ინფორმაცია ვინ არიან კანდიდატები და მათ პროგრამაზე რა იცით? არაფერი არ ვიცი, განაცხადე ისე ვარ, ჩემი ცხოვრები დაკავებული რო გათენდება დილიდან საღამომდე. კანდიდატებს არ იცით? არს მაინტერესებს. არა, ასე გამოკვეთილად რა ვიცი რა. ის პროგრამა რა ყველას ერთნაირია საერთო პროგრამაში, ხო მომწონს რა მაგის და პიროვნება, თვითონ სარდაღლავი ვაშადის პიროვნება და საცვა კანდიდატების. წარმოვიდგინეთ ახლა რომ გრიგოლ ვაშაძე საერთაშორისო სასპარეზე როცა გავა და ნინო ანანიაშვილი რომ დაუდგება გვერდიდეს უფლო პრიმადონა და აიღეთ მერე სალომე ზურაბიშვილის ისა პიროვნება და შეადარეთ ერთმანეთს, მარტო ეს აი ყველაფერს გადაფარავს ეს. მომწონს ბაქრაძეც ვაშაძეც, კარგი კანდიდატები არიან ორივე, რა ვიცი. პროგრამა თუ იცით? პროგრამას ავარა ვეცნობი, ტელევიზორში ყურობ, ნახულობ. კარგი, რათვისებით გამოარჩევთ? ну ათვისებით ეხმარებიან გაჭირვებულებს, ამიტომ ძალიან კარგად მოშობენ და კონკრეტებენ და გეუბნებიან რომ დაეხმარებიან პენსიონერებს, გაჭირვებულ ოჯახებს. ინფორმაციას მაქვს და არც ერთის პროგრამა არ მომწონს, ასე რომ არ ვაპირებ არჩევნებზე წასვლას. ბოიკოტს უცხადებ ამარჩევნებს. მისვლას თუ აპირებ? ну ალბათ მივალ, მაგრამ ჯერ არ გადამიწყვეტია ვის მივცხმა და რაფერ არ ვიცი. არის კარგი კანდიდატები, მაგრამ გამორჩეულა ჯერ არ ყავს. პროგრამა თუ იცით და როდის მომწონს? აი ვაშაძეს აქვს კარგი ისა პროგრამა. აი მაგალითად ახალგაზრდების დასაქმება უცხოეთში. 25-ია საპრეზიდენტო კანდიდატი და ვიცნობ რამდენიმეს. მათ პროგრამას თუ იცნობ და რომელზე გა? არაფერი, აქ კი პროგრამა. მეგონი არა პროგრამა, მე არაფერ მომისმენია მაგათიდან. კანდიდატი ახლოს რომელიც არის, იმას მივცემ ხმას, მაგი დავხვეწავ კიდე მანამდე და მივცემ ხმას. თვისებებით თუ გამოარჩებდით მას, თქვენ როგორ თვითონ ისას? სალომესთან გამოვარჩებდი, რა თქმა უნდა. ბაქრაძეც მომწონს, ბაქრაძეც კარგი კაცია და
რიგოლ ვაშაძეც. დღეს არავინ არ ფიქრობს არც წინამთავრობაში მთა ფიქრობენ და არც დღევანდელთავრობაში, მით უმეტეს დღევანდელთავრობაში. ამ წყალწყალაღებულ დროში მოსფეს განადგურეს ყველაფერი, გააძვირეს ყველაფერი და ხალხის ცხოვრება გახადეს ნული. თქვენი მოთხოვნა პრეზიდენტისადმი რა იქნება? ეს იქნება პირველი, ახედან დაიწყოს, ხალხიდან დაიწყოს. მე საერთაშორისო ისა იმიჯი და სულ არ მაინტერესებს მარიხუანას გააკეთებს თუ არა საქართველოში კაცი, იმიტომ ეს ნაღდათ არ მაინტერესებს. რამდენიმე თვიანი სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდეგ ნიკო ნიკოლაძის ქუჩაზე მდებარე ყოფილი სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმის შენობა ახლა ასე გამოიყურება. სამშენებლო სფეროს პროფესიული კადრებით შევსებისა და დასაქმების ხელშეწყობის მიზნით აქ დაგეგმილია, რომ სამშენებლო კოლეჯი კონსტრუქტორი განთავსდეს. ობიექტზე დასაქმებული კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე შენობის სამივე სართულზე შიგა მოპირკეთების სამუშაოები მიმდინარეობს. ნოემბრის თვიდან მუშაობთ. ამაღდგინეთ შენობა, რომელიც უნდა გადაეცეს მოსწავლეებს, ძირითადად სამშენებლო სკოლა იქნება, ტექნიკუმი იქნება. შიგნით მიმდინარეობს მოპირკეთებითი სამუშაოები და ვცდილობთ, რომ ჩავედიოთ ჩვენ ვადებში. გალესილია შენობა, შიგნით გალესილია, გიფსოკარბონის ციხრები აწყობილია, მეტლახი კაფელი იგება. სამალიერო საქმე დაწყებული გვაქვს, მალერკა, ასე რომ შეფერხებები არაფერი არ არის და ვცდილობთ, რომ გამივიდეს ნორმალური ხარისხიანი და საუკეთესო. ახალი სამშენებლო პროფილის დაწესებულების ფუნქციონირების საკითხი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და კომპანია M კვადრატ უძრავ ქონებას შორის შეთანხმების შედეგად გადაწყდა. მხარეებმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს, რომელიც ესტაფონში პროფესიული დაწესებულების ფუნქციონირებას და მის შემდგომ განვითარებას გულისხმობს. სწავლება მოიცავს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ კურსს, რომელიც M კვადრატის ობიექტებზე ჩატარდება. კონსტრუქტორში დუალური პროგრამი წლის განმავლობაში 200 სტუდენტი შეძლებს 20 მეტი მოკლევადიანი პროფესიული კურსის გავლას საინჟინრო მიმართულებით. სასწავლებლის ფუნქციონირება რეგიონებში პროფესიული განათლების რეფორმის ფარგლებში ამ მიმართულებით ხელმისაწვდომობას გაზრდის. ადრეული განვითარების პროგრამა ნულიდან 6 წლამდე ბავშვებში ზესტაფონშიც ხელმისაწვდომი გახდება. ნოემბრის თვიდან ადრეული განვითარების პროგრამას ბავშვთა სარეაბილიტაციო დღის ცენტრ ორიონში 5 სერტიფიცირებული სპეციალისტი განახორციელებს. როგორც ორიონის დირექტორმა ჟანა ფერაძემ განაცხადა, სპეციალისტებმა კვალიფიკაციის ასამაღლებლად ტრენინგები კოალიციაში ადრეული განვითარება გაიარეს, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ მაკლეინის ბავშვებისთვის დააფინანსა. ზესტაფონში ალბათ ნოემბრის დასაწყისში დავიწყებთ განხორციელებას 0-დან 6 წლამდე და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ზესტაფონის რაიონის მოსახლეობისათვის, ბავშვებისათვის, რომ მათ აღარ მოუწევთ ქუთაისში სიარული და ისინი აქ ზესტაფონში მიიღებენ მაღალ კვალიფიციურ მომსახურებას. აქვე მინდა აღნიშნო და დიდი მადლობა გადაუხადო არასამთავრობო ორგანიზაცია მაკლეინის ბავშვებისათვის, რომლებმაც დააფინანსეს ტრენინგების საფასური, რომელიც სამწუხაროდ არ იყო პატარა ანაზღაურების და ტრენინგები სპეციალისტებმა გაიარეს კოალიცია ადრეული განვითარებაში. დღეს უკვე ეს პედაგოგები სერტიფიცირებულები არიან და უკვე ალბათ ნოემბერში მიიღებენ ბავშვებს. 0-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვების ადრეული განვითარების პროგრამას ფსიქოლოგები, ლოგოპედები, მეტყველების თერაპევტები უზრუნველყოფენ. პედაგოგების განმარტებით აღნიშნული ასაკის ბავშვებში სპეციალური მექანიზმი ამოქმედება, რომლის საშუალებითაც მოხდება ბავშვების შეფასება, რის შემდეგაც დაინერგება სწავლების სხვადასხვა დონეები. ზესტაფონში იხსნება ადრეული განვითარების პროგრამა, რომელშიც ჩართული ვართ 5 სპეციალისტი, ფსიქოლოგი, ლოგოპედი, მეტყველების თერაპევტი. ჩვენ გავიარეთ გადამზადება თბილისში ტრენინგები, სადაც გავხდით სერტიფიცირებული სპეციალისტები. არსებობს AEPS-ის ინსტრუმენტი, რომლითაც ხდება ბავშვების შეფასება 0-დან 7 წლამდე სხვადასხვა სფეროში და ამ შეფასების დახმარები ჩვენ მოვახდენთ შემდეგ სწავლების სხვადასხვა
სხვა დონეს, თუ როგორ შევძლებთ ბავშვებთან მუშაობას. Მუშაობა ხდება როგორც სახლის გარემოში, ბუნებრივ გარემოში, ასევე ხდება ცენტრში, გუნდური თამაშები იქნება და ყველაზე მთავარი, აქ უნდა იყოს ოჯახის წევრები ჩართული, განსაკუთრებით დედა და ჩვენ ვასწავლით თუ როგორ უნდა იმუშაოს სხვადასხვა შეფერხების მქონე ბავშვებთან. Ბავშვთა სარეაბილიტაციო დღის ცენტრი ორიონის ზესტაფონში 2004 წლიდან ფუნქციონირებს. გასულ წელს ორიონის ბაზაზე 18 წელს ზემოთ პირთა დღის ცენტრიც გაიხსნა, რომელიც ამ დრომდე 40-მდე ბენეფიციარს უწევს მომსახურეობას.